ჩამოტვირთე აპლიკაცია Star Vision. უყურე, უსმინე, წაიკითხე. მოგესალმებით ეთერშია გადაცემა საერთაშორისო მიმოხილვა. გადაცემა იმოვლენებზე, რომლებიც აუცილებლად შევა მსოფლიოს ისტორიაში. მაგრამ სანამ ეს არ მომხდარა, მე და ჩემი კოლეგა, პოლიტოლოგი აღმოსავლეთმცოდნე პაკო ხელაძე, შევეცდებით ამ მოვლენების მოკლე ანალიზი გავაკეთოთ. გამარჯობათ. გამარჯობა. დავიწყოთ იმით, რომ ისტორიული მოვლენა მოხდა გუშინ, ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი და სამხრეთ კორეის ხელმძღვანელი შეხვდნენ ერთმანეთს. ზოგი ამბობს, რომ არაფერი არ მომხდარა, ზოგი ამბობს, რომ ძალიან დიდი გარღვევა, ასე თუ ისე, მაგრამ ჩვენ მაინც ძირითადი თემა შემოგვიხნება ჩვენი რეგიონი, დიდი ახლო აღმოსავლეთი, ბევრს სხვათაშორის, ბევრს კიდევ არჯერა, რომ ჩვენ დიდი აღმოსავლეთის ნაწილი ვართ, ზოგს გონია, რომ ევროპის ნაწილი ვართ მარტო, ზოგს პოსაბჭოურისთვის არა და დიდი აღმოსავლეთი აგერ არის, ხო? კი, ნუ დიდი აღმოსავლეთის რუკაში მოვიაზრებით, როგორც ესეთი. თქმა უნდა, და ჩვენ ყოველთვის ვიყავით ამ სივცის საკმაოდ სერიოზული, ხა ვერ ვიტყვი რომ კვანტური, მაგრამ სერიოზული ელემენტი. არა მარტო მეთორმეტე საუკუნეში, მეთორმეტე საუკუნეში ჩვენ ვიყავით ყველაზე ძირითადი ელემენტი ამის, ხო? და ზოგადად ყოველთვის ვიყავით რეგიონში საკმაოდ დიდ როლს ასრულებთ. მაგრამ სხვა რამეზე ხო მინდა გავამახვილო თქვენი ყურადღება. ნახეთ, ტრამპი შეხვდა კიმ ჩენ ინს, ხო? ასე თუ ისე განიმუხა სიტუაცია იქ და ბევრი ოპტიმისტურად არის განწყობილი. ამასთან ერთად საკმაოდ დაეძაბა ურთიერთობები ირანთან და ესეც შესაძლებლობა მექნება, რომ ჩვენ რეგიონში რაღაცნაირად კოალიცია იქნება ირანის წინააღმდეგ. თან არა მარტო ის ტრადიციული მტრებიც არიან ირანის, ვთქვათ, საუდის არაბეთი და არაბული სამყარო, სუნიტური, არამედ უკვე თურქეთიც და რუსეთიც და მეცაც გეტყვით, სირიაში საკმაოდ სერიოზული ისა აქვს ირანს პრობლემები, როგორც ვიცით და თქვენი აზრით რით არის განპირობებული ასეთი სიტუაცია? საკმაოდ ჩემი აზრით არასახარბიელო, რომელშიც აღმოჩნდა ირანი როგორც ქვეყანა. დავიწყოთ იქიდან, რომ ძალიან მარტივი წესია პოლიტიკის ის, რომ არ არსებობს მუდმივი მოკავშირეები, არსებობს მუდმივი ინტერესები და ანუ აქედან გამომდინარეობს ეს ყველაფერი. 2016 წლამდე ჯერ კიდევ თანამშრომლობდა ირანი, ნუ შეიძლება ითქვას 2017-დანაც ირანი რუსეთი სირიის მიმართულებით, მაგრამ შემდგომში ნელ-ნელა იწყება რაღაც იქ დაძაბულობები და თქვა პრო ირანული სამხედროები რაღაც უცნაურ პირობებში ყდებიან და ნუ ასე შემდეგ. ხო, ნუ დერეზორიც ის გვირი გენერალი რომ ესეთი რაღაცები შემდგომ მერე ნუ ხდება ისე, რომ 2018 წლიდან უფრო აქტიურ ფაზაში შეიძლება ითქვას გადადის ეს დაპირისპირება. ალბათ გვახსოვს ყველას ის პუტინის გამონათქვამი, რომ სირიაში ყოფნის ლეგიტიმაცია მხოლოდ რუს სამხედროებს აქვს და ყველა დანარჩენმა უცხოურმა ნაწილებმა უნდა დატოვოს სირიის ტერიტორია. მიუხედავად იმისა, რომ ირანელები ამაში გულისხმობდა ირანიც. მიუხედავად იმისა, რომ ირანი ოფიციალურად არ არის აქ წარმოადგენილი, წარმოადგენილია თქვა იქ ჰეზბოლას სახით ისრაელის საზღვრის გასწვრივ და ასევე წარმოადგენილია თქვა გუშაგების, ხო და გუშაგების კორპორაცია ირანის. კი, მაგრამ ნუ ამ შემთხვევაში გუშაგები აქ იყვნენ უფრო ინსტრუქტორები და ნუ ესეთი სახით ამ შემთხვევაში ძირითადი დაწოლა ამ ხრივ იყო უფრო ჰეზბოლაზე გადატანილი. ნუ გუშაგების ერთ-ერთი მთავარი კორპუსი, საგარეო ოპერაციები, რომელსაც აქვს დავალებული, ეს არის კუდსი, ქაზიმ სულეიმანი, ამის ლიდერი, რა თქმა უნდა, ის იყო აქ, იღებდა მონაწილეობებს შეტაკებებში, მაგრამ თავარი ბირთვი აქ არ ყოფილა ირანის ძალების. იგივე კუკუცი არის ყველგან, სადაც ჭირდება ირანს, იქნება ეს იემენი, იქნება ერაყი თუ სირია და სხვადასხვა ფორმით მონაწილეობს აი ამ კონფლიქტებში. და სულეიმანი, მე მგონი, ერაყშიც არის და სირიაშიც არის. ერაყშიც, სირიაშიც და იემენშიც ძალიან დიდი უდიდესი როლი შეასრულა ზოგადად აი ამ კუკუცის განყოფილებამ, გუშაგების განყოფილებამ ამ შემთხვევაში და იემენში, რო თქვა, საუდის არაბეთისთვის არასახარბიელო დასრულდა ეს კონფლიქტი, ზუსტად მათი დამსახურებაა.
ამ შემთხვევაში ანუ ეს კურსი ასრულებდა იემენში და შემდეგ ანუ იქაც ძირითადად უფრო ინსტრუქტაჟს უტარებდა ადგილობრივ ჰუსიტებს, ასევე იყო დაკავებული სხვადასხვა ოპერაციების ჩატარებით, როგორც თქვა ლოჯისტიკური რაღაც იარაღის მიწოდება, ფულის მიწოდება. რამდენჯერმე იყო რომ ყურეში დაიჭირეს ესეთი გემები, რომელიც ადენის პორტისკენ მიემართებოდა, ანუ იემენში, და ამ გემზე აღმოჩნდა. გააჩერეს, კი, გააჩერეს იქ პატრული, ანუ პატრულირებას, როდესაც ახდენდნენ ამერიკული ხომალდები, მაშინ მოხდა რამდენიმე გემი ესეთი დააკავეს, მოკლედ, რომელსაც გადაქონდა არალეგალური იარაღი, რა თქმა უნდა, ჰუსიტების დასახმარებლად. ეხლა ისევ სირიას რო დაუბრუნდეთ ამ შემთხვევაში, ანუ ხე უკვე ხედავთ აშკარად, რომ გაიყარა მოკლედ რუსეთის და ირანის გზები, რუსეთმა ძალიან კაფიო თქვა, რომ ეს არის კონკრეტულად ჩემი გავლენის სფერო და აქ მე სხვა რომელიმე უცხოურ ძალას არ დაუშვებ, მათ შორის ირანს. და ამას მოყვა ის, რომ იმ დღეს, რომ საინტერესო დაემთხვა, რომ როდესაც ჩვენი ანუ ოკუპირებული ტერიტორიების, ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთი და აფხაზეთის აღიარება მოხდა სირიის მხრიდან, ზუსტად იმ დღეს გაჩნდა ინფორმაცია, რომ ირანმა ხელი მოაწერა თავისუფალ ვაჭრობას ევრაზიულ კავშირთან. ერთ-ერთი ვარაუდი, ჩემი ვარაუდით და არამარტო ჩემი ვარაუდით, ამ შემთხვევაში შეიძლება ვთქვათ, რომ ეს იყო გარკვეული, ესე ვთქვათ, კომპენსაცია ირანს რუსეთის მხრიდან, რადგანაც ამერიკა ახალ სანქციების სერიას იწყებს, გაძლიერებას უფრო სწორად ირანის მიმართ, და იმ პირობებში, როდესაც ეს ეკონომიკური სიტუაცია კიდე უფრო უნდა მოსალოდნელია, რომ უფრო უნდა დამძიმდეს, ირანში ევრაზიული კავშირი მაინდამაინც დიდი ბაზარი არა თავის ყიდვათუნარიანობით განსაკუთრებით, მაგრამ ესე ვთქვათ, გარკვეული შეღავათი იქნება ირანული ეკონომიკის. კონკურენტუნარიანი არ არის ირანის პროდუქცია. კონკურენტუნარიანი რო ყოფილიყო, შეიძლება კიდევ რაღაც ბარალი. კონკურენტუნარიანი რაც არის ირანული პროდუქცია, ამაზე მოთხოვნა არის, ისედაც გაზიდან ავთობი. ამის მაგალითი არის ის, რომ თქვათ მაკრონი შეხვდა იგივე ტრამს და ზოგადად უნდა ითქვას, რომ ამ შემთხვევაში, როდესაც საქმე ეხება ირანზე სანქცია, ახალი სანქციების დაწესებას, ევროპული პოზიციები ამერიკულს არ ემთხვევა, გამომდინარე იქიდან, რომ შეიძლება ცოტა რადიკალურად ჟღერდეს, მაგრამ მაინც ევროპის ენერგოუსაფრთხოება დიდწილად გადის ირანულ ნავთობსა და გაზზე, რადგანაც რუსეთი დღეს არის პირველი გაზის იმპორტიორი ევროპის მიმართულებით და ამით საკმაოდ ბოროტად სარგებლობს ხოლმე. ამას იყენებს თავის გეოპოლიტიკური მიზნების მისაღწევად. ამიტომ საციცოცხლოდ მნიშვნელოვანი არის დღეს ევროპისთვის გამონახოს რაღაცნაირად ალტერნატივა, რომლითაც ჩაანაცვლებს რუსულ გაზს. საუკეთესო ვარიანტი, ყველაზე ახლო, ერთ-ერთი ყველაზე კარგი ვარიანტი, ეს არის ირანი, თუ საუკეთესო არა, რადგანაც ის ნავთობსადენი, რაც ჩაფიქრებული იყო, რომ ეს არაბეთის ნახევარკუნძულიდან და წამოსული იყო მილსადენი და ესე მთელი აღმოსავლეთია. გასადენი. ხო, არ უწერია მას განხორციელება, სანამ იქ სირიაში ჯერ კიდევ კონფლიქტი არის და გარდა ამისა მას ემატება რუსეთის ფაქტორი, ზუსტად იმიტომ დგას იქ ერთ-ერთი ფაქტორი, ამიტომაც არის სირიაში რუსების დგომის, რომ ის ნავთობსადენი, რომელიც თავის დროზე ჩაფიქრებული იყო, რომელსაც სირიის გავლით უნდა სირია ანატოლიის გავლით უნდა ჩაეღწია ევროპამდე, იქ ეს არ განხორციელდეს. ამიტომ ირანი ძალიან კარგი ალტერნატივაა, როგორც უკვე ვთქვი, და ამ შემთხვევაში შეიძლება აი ამ ახალი გზის შექმნაში საქართველოს საკმაოდ კარგი, ესე ვთქვათ, კარგი ისმი სარგებელი, დიდი სარგებელი მიიღოს ამ შემთხვევაში. ნახეთ რა საინტერესოდ გამოდის. ეხლა ტანაპზე 13 ივნისს იხსნება ტანაპი, ხო? ასე თუ ის კატართან ერთი წლის წინ რაც დაეცა ტუზი ირანს, პრინციპში კატართან დაპირისპირება, კატარის დაპირისპირება საუდის არაბეთთან, ემირატებთან და ეგვიპტესთან და ასე შემდეგ, ხო? პრაქტიკულად, ანუ სამხრეთის პარსი და ჩრდილოეთის პარსი, სამხრეთის პარსი ეს ირანისა, ჩრდილოეთის პარსი არის კატარის, ეს მთლიანად შეიძლება წავიდეს ირანზე. ირანიდან ერთადერთი გზა არის თურქეთით, მაგრამ ინფრასტრუქტურა ესეთი არის აზერბაიჯანის და იმის გავლით, ხო? ანუ პრაქტიკულად ჩვენ შეიძლება დავიმკვიდროთ როლი ამ ენერგოუსაფრთხოებაში, ხო? კი, ანუ ჯერჯერობით, ანუ თავიდანო ჩვენი
ფუნქცია, როგორც ასეთ, ანუ 90-იანებში, როდესაც დამოუკიდებლობა მოვიპოვეთ, მას ჩვენ არანაირი ფუნქცია არ ქონდა და შესაბამისად ინტერესიც იმ კონფლიქტებისადმი, რაც ჩვენთან იყო, მაინდამაინც რეზონანსული არ ყოფილა დასავლეთის მხრიდან. მაგრამ როდესაც უკვე იქ შეიქმნა ტრასეკა, ანუ აქ გავიდა რაღაც სტრატეგიული მნიშვნელობის გზა, ანუ ეს აბრეშუმის გზის პროექტი, აქ ბაქო-თბილისი, ჯეიჰანი, მერე ბაქო-თბილისის სუფსის ენზერუმით კი და ნელა ესეთი, ანუ უკვე მნიშვნელოვანი უკვე საერთაშორისო მნიშვნელობის პროექტები განხორციელდა ჩვენს ტერიტორიაზე, ავტომატურად გავხდით ჩვენ საინტერესო იგივე ჩვენი დასავლელი მოკავშირეებისთვის. ამიტომაც იყო რომ 2008 წლის ომში აქ როდესაც თბილისიდან სულ რამდენიმე ათეულობით კილომეტრში ბომბები წიოდა, აქ რამდენიმე პრეზიდენტი იდგა, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი გავხდით ჩვენ უკვე და აღარ ვიყავით ის 90-იანების საქართველოს, რომელიც თავისთვის არსებობდა და ამ არსებობით არც არავის პრინციპში აწუხებდა და არც არავის არაფერს არ არგებდა. აი ზუსტად აი ამ ფუნქციის შეძენამ ჩვენ გარკვეული ბენეფიტები მოგვიტანა. ამ შემთხვევაში ჩვენ აი ამ ფუნქციის კიდევ უფრო გამყარება შეგვიძლია, თუ ირანული პროექტი შედგება, მაგრამ ჩვენი ესე ვთქვათ სტრატეგიული მოკავშირეობა ამერიკასთან და ამავდროულად ამ პროექტის განხორციელება საქართველოს ტერიტორიაზე ცოტა არ იყოს აცდენილი არის ერთმანეთთან, რადგანაც ჩვენ ამ რომელი არის უფრო მნიშვნელოვანი თქვენი აზრით? მესმის რომ ცოტა ისეთი საკითხია. არა, ამ შემთხვევაში გაუბრალებას ვაკეთებ ამას ყველაფერზე, მეტრომ საკმაოდ რთულია, მაგრამ მაინც რომელი არის უფრო მნიშვნელოვანი? მივიღოთ სტრატეგიული ბენეფიტები, დავამკვიდროთ ფუნქცია თუ თქვათ წესით და რიგით ხო შტატებსაც ხომ უნდა აწყობდეს ის რომ ჩვენ ვიყოთ ჩართული ამ სისტემაში? კი, მაგრამ არ აწყობს რომ ირანი იყოს. ამ შემთხვევაში ირანი ყველაზე მეტს სარგებელს იღებს და შესაბამისად როდესაც საქმე ირანს ეხება, ხშირ შემთხვევაში ამერიკა საკმაოდ არ ვიტყილო ირაციონალურად, მაგრამ საკმაოდ კაცრ პოზიციას იჭერს ხოლმე. რატო არ იტყვით რომ ირაციონალურად? მე ვფიქრობ რომ ზუსტად ირაციონალური მომენტი არის ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ნახეთ, თან არის სამხრივი ფორმატი, ეს დამკვიდრებული არის ეს იმდენად მყარე ფორმატი, რომ მე მგონი არა უბრალოდ გეოგრაფია განახობს ამ ფორმატს. თურქეთი, საქართველო, აზერბაიჯანი, ხო? ბუნებრივი გაგრძელება ამ ფორმატის არის ირანი და ცენტრალური აზია. ნუ იქით ევროპა თავისი უდიდესი ბაზრით, თავისი თავლათით და ასე შემდეგ, მაგრამ აქეთ მხარეს თუ არ ჩაერთვება ირანი, თუ არ ჩაერთვება ცენტრალური აზია, ჩვენ მაინც შეხივართ, ხო? დიახ, ეგრე არის. ხო და რეალობა ასეთია და თუ შტატები ამას ვერ ხდებიან. ანუ შტატები ზოგადად ეს უფრო ეს აწყობს ამ შემთხვევაში ევროპას და ტრამპის პოზიცია, ну, გასაგები არის ამ შემთხვევაში. ის მაინდამაინც ზოგადად ევროპული და ამერიკული პოლიტიკა ამ ბოლოს რაღაც სხვადასხვა მხარეს მიდიან. შეიძლება ესე ითქვას, აი ამ სავაჭრო ომის რაღაც ანუ ტარიფების დაწესების ხრივ, ანუ რომელიც პრინციპში ამ შემთხვევაში ტრამპის ადმინისტრაციამ დაიწყო. რაღაც გარკვეულ პროდუქციებზე შეზღუდვები და ასე, ну, ფაქტობრივად სავაჭრო ომი გამოუცხადა თავის ყველაზე საიმედო დასაყრდენს და პარტნიორს. შესაბამისად ამ შემთხვევაში მე არ ვიცი რა არის ხო ტრამპის ესეთი, ზუსტად ვერ გეტყვით, ანუ რა არის ხო ტრამპის ესეთი პოზიცია, რატომაც არ უნდა მას ამ პროექტის განხორციელება, მაგრამ ანუ მე ვიცი რატომ უნდა ევროპას. ევროპას საცოცხლოდ შეიძლება, ანუ როგორ ვთქვა, მიუხედავად იმისა, ნახეთ რა ტაბზე განაცხადეს ჯერ არ ვთქვი, მაგრამ განაცხადეს ახალ მთავრობამ მეტალის, რომ ტაბზე ვარც ვამბობთო. ანუ ვიტყვითო უფრო ზოგადად, ვიტყვითო. ხო, ანუ გასაგები არის ამ შემთხვევაში ეს ლეგანორდე და ხუთი ვარსკვლავის მოძრაობა. ეს არის, ანუ ესე ვთქვათ, პრო რუსულს არ ვიტყოდი, მაგრამ უფრო რუსეთთან მემარცხენე პოპულისტები, ხო? მემარცხენე და მემარცხენე. კი, მაგრამ მემარცხენე პოპულისტები ეს არ მესმის რა, მემარცხენე პოპულისტები ხო? მემარჯვენე ჩვენთანაც ალიანსი, პატრიოტთა ალიანსი მეგობრობს რუსეთთან, მაგრამ ესეც იძახის რომ არა, აფხაზეთი ჩვენია და ცხინვალის რეგიონი ჩვენია. მე ვერ წარმოვიდგენ რა რომელიმე პოლიტიკური ძალა
ჩვენთან თქვას, რომ იცით რა, რუსეთთან ვიმოგობრდოთ და ვაჩუქოთ აფხაზეთი, ვაჩუქოთ ცხედვალის რეგიონი და იქ რა ხდება კი მაინც ესეთი, რომ გაუგებარი რამე არის, რა თქვია, ტაპი, ესე იგი, გასადენი არის და ეს. თუმცა არსებობს სხვა მაგალითი, ბულგარეთი. ბულგარეთი ვარი თქვა სამხრეთ ნაკადზე, ხო, რუსეთიდან. ისიც ხომაწყობდა ბულგარეთს. მაშინ კონიუნქტურა იყო, შეიძლება ითქვას ისეთი, ძალიან დაძაბული იყო იმ პერიოდში ურთიერთობები დასავლეთ და რუსეთ შორის, ან კონიუნქტურამაც წარმოქმნა ეს. ფაქტობრივად ეს უარი. ამ შემთხვევაში და მაშინ ცოტა, ანუ ესე ვთქვათ, ევროპაში არა, ზოგადად გლობალურად ცოტა სხვანაირად იყო პოლიტიკა მოწყობილი. მაშინ არ იყო ამდენი ვთქვათ პოპულისტი, გამოკვეთილი რადიკალი მემარჯვენე რადიკალური პარტიები. დღეს რო გადამხედოთ ახლა ევროპულ პოლიტიკურ სპექტრს, ძალიან ბევრი ქვეყანაში არის ზუსტად ეს პოპულისტური და მემარჯვენე პარტიები. მარტო ამ შემთხვევაში იტალია არ არის ერთადერთი გამოუნაკლისი, იგივე სებასტიან კურცი რო ავიღოთ ახლა ავსტრიის, არის კონსერვატორი, კონსერვატორული პარტიის, ანუ ერთ-ერთი კონსერვატორი ლიდერი არის. ამავე ავსტრიაში მესამე ადგილზე, რომელთანაც შემდეგ მე სებასტიან კურცის პარტიამ შექმნა ალიანსი, არის ნეონაცისტური პარტია. იგივე თქვათ ჰოლანდიაში საკმაოდ წარმატებებს მიაღწია, იგივე თქვათ ნეონაცისტური იდეოლოგიის მქონე პარტია მესამე ადგილზე გავიდა. გერმანიაში AfD მესამე პარტია არის. და ნუ ნენელა ეს ახალი მემარჯვენე პოპულისტური, ან შეიძლება ითქვას რადიკალური მემარჯვენე ტრენდი იკვეთება უკვე ევროპაში, რომელიც ცოტა არ იყოს რუსეთისკენ იხრება და მეტი სიმპათიები აქვს რუსეთისადმი. ეს რუსეთისკენ იხრება ერთი მომენტი და ანტიამერიკანიზმიც აქვს. კი, ზოგადად კონტინენტურ ევროპას ახასიათებს ჯერ კიდე ერთ-ერთი პირველი ამის მაგალითი დეგოლი არის. დეგოლია და ზოგადად ევროპელებს აქვთ ამის განცდა, რომ ისინი ძალიან არიან ძალიან დიდი კულტურის წარმომადგენლები, ისინი იყვნენ ადრე დომინანტი. შედის ამ კულტურაში შტატები, ევროპული ქვეყანა, ცოტა სხვანაირად ჟღერს. ევროპულ ხო, ანგლოსაქსურ, მაგრამ ანუ ეს კონტინენტურ ევროპას მაინც აქვს თავისი, ესე ვთქვათ, განსაკუთრებულების შეგრძნება და მაინდამაინც არ მოწონთ ხოლმე, როდესაც არა კონტინენტური ქვეყანა, ხშირ შემთხვევაში ბრიტანეთიც კი, ანუ ეს მაშინ დეგოლის პერიოდში მაშინ ესე იყო, რომ ესე იჭრებოდა კონტინენტურ ევროპაზე. რომ დაუბრუნდეთ ჩვენ რეგიონს და ესე ირანს რომ დაუბრუნდეთ, ნახეთ, ჩვენ თქვით რომ არსებობს ეს ფორმატი, რომელიც არის აბსოლუტურად მყარი და ბუნებრივი, საქართველო, თურქეთი, აზერბაიჯანი და ამასთან ერთად ეხლა მშენებლობა იმ დერეფნის დაიწყო ჩრდილოეთი, სამხრეთი, ანუ ირანიდან აზერბაიჯანში. ეს რა თქმა უნდა, ეს ჩრდილოეთ სამხრეთი ყველა არქვე იმას, ეს იმას ნიშნავს, რომ წავა ტვირთი რუსეთში, მაგრამ ამასობაში ტვირთი წავა დასავლეთისკენაც, ხო? თუ ეს რკინიგზა შეიძლება ითქვას, რა თქმა უნდა, ბაქო, თბილისი, ყარსის გავლით შეიძლება ძალიან დიდ პროექტშიც შეიძლება არა უნდა ჩაერთოს ეს პროექტი ჩინურ ერთი სარტყელი ერთი. ხო, ჩინეთის ფაქტორი ზუსტად. ზუსტად ეს აბრეშუმის გზის. ხო, აუცილებლად. One belt one way. ხო. დიახ, one belt. ეს არის ანუ ეს ოთხ ფორმატი და ჩინეთის როლი ამ სიტუაციაში, იმიტომ რომ ჩინეთმა ჩვენ ვიცით პაკისტანში და ირანში აშენა უზარმაზარი ინფრასტრუქტურა, ეს სამხრეთის გზარომეპობლი თავას ნუ საქართველოს აზიაში ჩინეთის როლი კი ვიცი, ჩვენ იქაც აჟენებს და იქაც აკეთებს. ანუ შესაძლებელია რომ ის ორი გზა, არა მარტო ეს შუა გზა, რომელზეც ჩვენ მომობდით ცენტრალური აზიიდან, მაგრამ სამხრეთის გზაც, იმიტომ ის მთავრდება იმის სპარსეთის ყურთ პორტებია ყველაფერი, მაგრამ თავდება იქ. შეიძლება ჩვენზე გაიაროს ისევ და ამ შემთხვევაში ხომ არ ფიქრობთ, რომ ჩვენი მთავრობა უნდა საკმაოდ აქტიურად იმუშაოს ირანთანაც და ევროპასთანაც ამ პროექტების განსახორციელებლად? თურქეთი და აზერბაიჯანი თავისთავად საზიზოსკო მოსანაა ჩვენთვის. Ну, პრინციპში ჩვენც ჰქონდა ესეთი ადრე, როდესაც გვერიკაშვილი მოვიდა, მაშინ საკმაოდ აქტიური ეს გახდა თემა, ეს ამ დიდ აბრეშუმის გზის პროექტში ჩართვა და თქვათ იქ ჩინეთთან ურთიერთობების გაღრმავება და ნუ მოეწერა ჩვენ შორის ახლა თავისუფალ ვაჭრობას, ხელშეკრულებას, ხელი, რომელიც ნელ-ნელა უნდა ამუშავდეს რაღაცებზე, რაღაც კოტები მოიხსნება და ნელ-ნელა ის გათავისუფლება ეს ვაჭრობა.
ანუ როგორ ჩანს არის რაღაც დელოვები ჩვენი მხრიდან, მაგრამ ჯერჯერობით ნუ არ ვიცი რაღაც თავრობაში რას ფიქრობენ ამასთან დაკავშირებით, მე ამის კონკრეტია არ მაქვს. მე არა მაქვს იმის, მაგრამ ნუ კარგი იქნებოდა, ანუ კარგი იქნებოდა რა თქმა უნდა, რომ ამ ხრივ იმუშავოს თავრობა, მაგრამ როდესაც საქმე ირანს ეხება, მაინც ამ შემთხვევაში ჩვენ არ შეგვიძლია მხარი ეს გვერდი აუაროთ ჩვენს თავარ სტრატეგიულ პარტნიორს ამერიკის შეერთებულ შტატებს, იმიტომ რომ აქ ყოველთვის არსებობს ეს ფაქტორი, მით უმეტეს როდესაც საქმე ეხება დონალდ ტრამპის ადმინისტრაციას. მესმის. გინდათ კიდევ ერთი არგუმენტი გითხრათ ირანთან და ჩინეთზე ხო ვთქვით, ხო? მაგრამ ჩვენ გაგვიმართლა რა კუთხით? ჩვენ გაგვიმართლა ის, რომ ის ბაქო, თბილისი, ყარსის ინვესტიციები გადახორცელა არა ჩინეთმა, არამედ აზერბაიჯანმა. ეს იმას ნიშნავს, რომ ასე თუ ისე სამხრივ ფორმატში ჩვენი გზა. ხო და არა ჩინეთის. და აქედან გამომდინარე, ირანის გავლით უზარმაზარი ბაზარი არის და მე მგონი აუცილებლად უნდა კარგემ სიტყვის მნიშვნელობით იფეთქოს ეს ბაზარი და რაღაცნაირად განვითარება დაიწყოს ინდოეთი. ინდოეთითაც შეიძლება პაკისტანის პრობლემა არის, იქ სერიოზული პაკისტანის პრობლემაა, მაგრამ ინდოეთითაც შეიძლება, რომ შეთანხმების ერთი საინტერესო რაღაც პროექტი, ანუ როგორც მოიხსენებათ, ანუ ეს დიდ ქვეყნებს შორის აზიაში არსებობს გარკვეული კონკურენცია, მაინც მიუხედავად იმისა, რომ მშვიდობიანად ცხოვრობენ ჯერჯერობით. ინდოეთმაც შექმნა ზუსტად ესეთი თავისი რაღაც საერთაშორისო გზა, რომ ანუ შექმნა არ გამიგია, ხო? კი, კი, არსებობს უკვე ამის რუკაც არსებობს აზიის განვითარების ბანკში, შეგიძლიათ ბანკის ვებსაიტზე შეგიძლიათ ძალიან მარტივად მოძებნოთ. ანუ ის თუ ხმელეთის იქნება ამ შემთხვევაში ეს. ხმელეთის როგორ? ხმელეთზე, ანუ რომელი ქვეყნების გავლით? აქ ფაქტობრივად მარშრუტი იგივე არის. შეიძლება ითქვას. ჩვენ შევდივართ? ან ჩვენ არა, ანუ ჩვენ არც ერთზე არ შევდივართ. ორივე რუკა რომ აიღოთ, ანუ ჩვენ არ შევდივართ ამაზე, ანუ ის გზები, რომელიც გნებავთ ინდოეთიდან, ან გნებავთ ჩინეთიდან, არის გატარებული, ანუ პირდაპირ საქართველოსი არ არის, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ზუსტად როგორც თქვენ არგუმენტს დავეს, ესღოთ ამ შემთხვევაში, რომ ინფრასტრუქტურა ისე არის მოწყობილი, რომ საქართველოს უბრალოდ არ შეუძლია გვერდი აუარონ, აქედან გამომდინარე შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ანუ ეს გზა აზიის და ევროპის დამაკავშირებელი გზის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მონაკვეთი გახდეს საქართველო და შავი ზღვის პორტები უფრო მეტად. ხშირად რო საუბრობენ ჩვენთან საგარეო პოლიტიკაზე, ჩვენ ვიცით დღეს საქართველოში ყველა მიცის, რომ კიმ ჩენ შეხვდა ტრამპს, ну თითქმის ყველა ვიცი, ინტერესდება ხო საქართველოს პოლიტიკას, ადევნებს თვალს ტელევიზორს და უყურებს რა ხდება, მაგრამ ჩვენ თითქმის არ ვიცით რა ხდება ირანში. არა და ირანი რამდენად მნიშვნელოვანი არის ჩვენ? უფრო მნიშვნელოვანი არის ვიდრე ჩრდილოეთ კორეა, ხო? ასე რა თქმა უნდა. და ირანში შიდა პრობლემები ხომ არ შეუშლის ხელს ამ პროექტების გარდა? საინტერესო ინტერვიუ იყო ცოტა ხნის წინ ესა ირანის ისლამური რესპუბლიკის პირველ პრეზიდენტთან, გარდიანმა ჩაწერა ეს ინტერვიუ. ამ კაცის გვარი არის ბანის სადრი. და მოკლედ ეს კაცი ახლა გაქცეული არის საფრანგეთში, იქ აფარებს თავს. და აქ საუბარი იყო იმაზე, რომ რას გამოიწვევს ამერიკული სანქციები ირანში, ანუ რა გავლენას იქონიებს ირანის შიდა პოლიტიკაზე. და აქ სადრი ამბობს ესეთ რაღაცას, რომ ირანის ეკონომიკაზე კიდევ უფრო მეტად დაწოლა გამოიწვევს ის, რომ გუშაგები კიდევ უფრო მეტ ძალაუფლებას აიღებენ ხელში. თუ თავოქნათ მაყურებელს, გუშაგები რა არის და ანუ რა მოვლენასთან გვაქვს საქმე? მოკლედ გუშაგები ეს ისლამური რევოლუციის მცველთა კორპუსი, ნუ რომლებსაც შემოკლებით ეძახიან ხოლმე გუშაგებს, ან ფასტარანებსაც ეძახიან, სეფახსაც ეძახიან, მოკლედ, მაგრამ უფრო დამკვიდრებული ტერმინი ალბათ შემოკლებით ქართულში არის გუშაგები. და ნუ ეს ხალხი არის, ეს დაჯგუფება, ეს ორგანიზაცია არის სრულიად ლეგალური ირანში, რომელიც ექვემდებარება პირდაპირ თავარ სასულიერო პირს, ამ შემთხვევაში მარჯას, ანუ როგორც ირანულად რა ვთქვათ, ანუ ალი ხამენეის. და ნუ მოკლედ მოხდა ისე, რომ აი ამ ხალხმა ძალიან დიდი კონტრიბუცია შეიტანა მაშინ ირანის ომში და შემდგომ როგორც ხდება ჯარისკაცი, რომელიც თავს წირავს, შემდგომ ითხოვს სამშობლოსაგან რაღაცით ამ ყველა თავგანწირვის დაფასებას. ეს თავგანწირვა დაუფასა მაშინ ირანის მთავრობამ
რაფსანჯანის პერიოდში და მათ მიიღეს ფაქტობრივად მონოპოლია მშენებლობაზე. მაშინ ირანის ინფრასტრუქტურა ფაქტობრივად მთლიანად განადგურებული იყო და ზუსტად ეს მშენებლობები დაიწყო მან საკუთარი ესე ვთქვათ, ერთ-ერთი პირველი ბიზნეს კარტელი შექმნა. დიახ. შემდგომში ნენელა, როდესაც მშენებლობები და საკმაოდ დიდი თანხები შეოვეს, შემდგომ უკვე ნენელა გადადინების პოლიტიკით ანუ სხვა ეკონომიკურ სექტორებზე, ანუ სხვა ბიზნეს სექტორებზე გადავიდნენ, როგორც ნავთობი, გაზი, ამში კომუნიკაციები სისტემა, ასევე ბირთული ბიზნესი და სხვა კიდე ბევრი მნიშვნელოვანი ბიზნესები. ანუ სოფლიო სავალუტო ფონდის მიხედვით არსებობს ესეთი კვლევა, რომელიც იკვლევს, სადაც საუბარი არის გუშაგების წილზე ირანის შიდა ეკონომიკაში და სადღაც ვარაუდობენ რომ ეს უნდა იყოს 3/4 ირანის მთლიანი შიდა პროდუქტი. მაგრამ გუშაგები ხომ სახელმწიფო სტრუქტურაა? სახელმწიფო სტრუქტურა არის, დიახ, ესე არის, თანაც ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი სტრუქტურა, რომელიც უზრუნველყოფს რეჟიმის თან ავტონომიური, ხო? დიახ, რეჟიმის უსაფრთხოებას. არის ავტონომიური, ის ემორჩილება მხოლოდ და მხოლოდ რა ხბარს, ანუ მარჯვას ამ შემთხვევაში, მაგრამ ანუ ფორმალურად შედის გენშტაბის დაქვემდებარებაში, მაგრამ ამ შემთხვევაში მას გაცილებით სადღაც ორჯერ მეტი დაფინანსება აქვს ვიდრე არმიას ბიუჯეტიდან. დიახ, იმიტომ არმია ზოგადად ბიზნესები აქვს. საკუთარი ბიზნესები აქვს და თან მნიშვნელოვანია ის, რომ მათი ბიზნესები და მათი შემოსავლები არ იბეგრება. ანუ ფაქტობრივად ესე რომ ვთქვათ, არის სახელმწიფოში და უკვე კი, ანუ ფაქტობრივად ისე მოხდა, რომ ანუ პოლიტიკაზეც უკვე ნელ-ნელა გავლენები აქვს, ანუ როგორც რომში იყო, რომ პრეტორიანელები ხშირ შემთხვევაში თვითონ ირჩევდნენ იმპერატორს და ახლობით ესეთი რაღაცებიც არ ყოფილა ირანში, ანუ არსებობს ახმადინეჯედის შემთხვევაში არსებობს, იმიტომ რომ ახმადინეჯედი დაკავშირებული იყო ზუსტად გუშაგთა კორპუსთან და მისი მეორე გაპრეზიდენტებაში საკმაოდ დიდი წვლილი აქვს შეტანილი გუშაგებს. ამასობაში მიუხედავად იმისა, რომ ახმადინეჯედს და გუშაგების კორპუსის ლიდერს აქვს ალი ჯაფარს ჰქონდა თავის დროზე საკმაოდ დაძაბული ურთიერთობა. ხო და იდეოლოგიურადაც ნახეთ, ახმადინეჯადი ასე თუ ისე არის იზოლაციონისტი, ხო? ახმადინეჯადი არ იყო იმის მომხრე, რომ აქტიური საგარეო პოლიტიკა. ისევე როგორც გუშაგებიც მაგის მომხრე არიან. რაც უფრო მეტად იქნება დახურული ირანული ეკონომიკა დანარჩენი მსოფლიოსაგან, მით უკეთესი გუშაგებისთვის, იმიტომ რომ ერთადერთი და ყველაზე მსხვილი ინვესტორი ამ შემთხვევაში არიან თვითონ. ანუ სადღაც წლიური შემოსავალი ამ ორგანიზაციის არის 140 მილიარდი დოლარი. ანუ წარმოგიდგენით, ხა რამ ხელა თანხებზე არის აქ საუბარი. ამიტომ ანუ რაც უფრო მეტად, როგორც ისე ბანის ადგილს რო დავეს, ასეთი გორნია ვიღაცა. ანუ რო დავეთანხმოთ, რო ისე ანუ ბანის ადგილს ამ შემთხვევაში უნდა დავეთანხმოთ, იმიტომ რაც უფრო მეტად დაუწესებს ამ შემთხვევაში ამერიკა და მოაქცევს იზოლაცია სანქციებით, მოაქცევს იზოლაციაში, მით უკეთესი ამ ხალხისთვის. და ნუ დღესდღეობით საკმაოდ საინტერესო სტატიები იწერება დასავლურ პრესაში აი ამ გუშაგ მოკლედ ირანის მომავალზე, როგორი უნდა იყოს ირანის მომავალი მომავალში, ესა რამდენიმე წელიწადში. და აქ იკვეთება ერთი საინტერესო ვერსია, რომ შესაძლოა გუშაგებმა იყოს ხელში საერთოდ მთლიანად მართველობა, ანუ ამის შესაძლებლობა არსებობს. როგორც ნუ ამ კაცი წყავს ესეთი პოპულარული, მე ამ სიტუაციაში სულეიმანის გულის სულეიმანის საკმაოდ ესეთი კი, ანუ თვითონ გუშაგებშიც არა დაალაგებული სიტუაცია, იქაც არსებობს რამდენიმე დაჯგუფება და ერთ-ერთი ძალიან ძლიერი დაჯგუფება არის უბრალოდ სულეიმანის რომელიც ძალიან პოპულარულია, დიახ, საკმაოდ. რამდენად ირანი არის ასეთი და საკმაოდ თუ სიტუაციაში მყოფი, საკმაოდ ისეთი რთულად გასაგები ირანი არის დაინტერესებული საქართველოსთან და ჩვენ შეგვიძლია რაღაც ერთად დავაინტერესოთ ირანი, რომ ირანსაც ჰქონდეს ინტერესი და რატო ვაბობ ამას, გეტყვით. ნახეთ, სანაცვლოდ თქვენ რო თქვით, საინტერესო ვერსია სანაცვლოდ რომ მიიღეს ევროაზიურ კავშირში რაღაც ეს დროებითი არის, ხათაშორის ეს ხალშეკრულება სამუდამო არ არის. რამდენიმე წელზე არის გათვლილი. ის რომ წინააღმდეგობა ეხება
აშკარა კონფლიქტი არის სირიაში ირანის და რუსეთს შორის. ჩვენ შეგვიძლია რაღაცნაირად გამოვიყენოთ ეს ყველაფერი ჩვენ საგარეო პოლიტიკაში. ზოგადად ირანი არის ძალიან დიდი რესურსების ქვეყანა და შეგვიძლია რა თქმა უნდა ის გამოვიყენოთ როგორც ჩვენი პროდუქციის გასაღების ბაზარი. თუმცა ამავდროულად იმდენად განვითარებული არის ამ ქვეყანაში ინდუსტრია, ძალიან რთულია შეარჩიო იქ რაღაც ანუ შიდა მოხმარებისთვის ყველაფერი ანუ ამ იზოლაციან გამოიწვია ის რომ ყველა მიმართულება ინდუსტრიის არის საკმაოდ განვითარებული. გარდა ამისა, უნდა ითქვას რომ კადრების სიჭარბე არის ბევრ სფეროში, ანუ ესე ვთქვათ, მაღალი რანგის პროფესიებში, როგორიცაა ვთქვათ, თანამედროვე პროფესიები რაცაა. სფეროა, ჩვენ დეფიციტი გვაქვს. ჩვენ დეფიციტი გვაქვს, ანუ ბევრი რაღაცები შეგვიძლია, ანუ ეს ხალხიც, ანუ ეს პროფიციტული მუშახელიც, ანუ კვალიფიციური მუშახელი შეიძლება გამოიყენო, შეიძლება როგორც ბაზარი რაღაც შენი პროდუქციის გასაღების გამოიყენო და ანუ 1000 ანუ ძალიან ბევრი რაღაცა შეიძლება გამოიყენო მოკლედ ირანი. მთავარია სწორი მუშაობა და ბევრი რაღაცის მიღწევა შეიძლება. ამ შემთხვევაში, როდესაც კიდე ვთქვა იგივე არაღიარების პოლიტიკის მიმართულებითაც ასევე აუცილებელი არის ირანთან ურთიერთობა. ალბათ ირანი რო ყოფილიყო ეხლა ისე ესე ვთქვათ სირიაში ქონოდა ხო პოზიციები სულთლა დომინანტი თუ არა სადღაც ალბათ 50-50 რო ქონოდა ძალაუფლება გაყოფილი რუსეთთან ესე მარტივად არ მოაწერინებდნენ ხელს ბაშარ ასადს აღიარებაზე და ანუ მირან საკმაოდ დიდი გავლენები აქვს მოკლედ იმიტომ ახლო აღმოსავლეთის თითქმის ყველა ქვეყანაში არის შიიტური კომუნები სად როდეს თავი რო დავანებოთ ჩვენ აგერ ქვემო ხალხში აქვს შიიტური კომუნიტები და იქაც ირანის გავლენა რაღაც ძალზე არსებობს. კი არის. იგრძნობა უკვე ნელ-ნელა ანუ ირანის გაძლიერება ზოგადად თლიანად რეგიონში. ანუ საკმაოდ მткиცეთ უნდა აოხნათ ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებს და ძირითად პარტნიორს, რა თქმა უნდა, ამერიკის შეერთებულ შტატებს, რომ ძალიან კარგი არის. თუმცა მткиც, როდესაც ძალთა თანაფარდობა ისეთია, როგორიც ჩვენს და ამერიკას შორისა ძალიან რთულია რაღაც აოხსნა ესე. მაგრამ ხუები ხომ მოხსნიან? ხუები ხომ რაღაცნაირად თავის პოზიციაზე ავიღოთ თურქეთი ხო სხვათა შორის თურქეთში საერთოდ კრიტიკულად შეთვის მნიშვნელოვანია რა სიტუაცია ავიღოთ თურქეთი ეხლა თურქეთს გაუშტა თავისი პოლიტიკა როგორი ამბობს ამიტომაც წავიდა ეს საკმაოდ საინტერესო დიქტატორი ისეს და ასე თუ ისე თურქეთს საკუთარი საგარეო პოლიტიკა ეხლა არ ხო ერთი საკმაოდ საინტერესო ისეთი ეს არსებობს დოქტრინა თუ შეიძლება მას უწოდოს 2023 რომელიც რატომღაც ჩვენ გამოგვჩა მთელი ხედველობიდან ეს 2023 არის ძალიან დიდი პროექტი, 400 მილიარდიანი პროექტი, რომელიც ხორციელდება 2017 წლიდან და უნდა დასრულდეს ზოგიერთი ამ პროექტების ნაწილი, ძირითადი ნაწილი 2023-ში და დანარჩენები 2030-მდე მაქსიმუმ. და ეს პროექტი, ეს 400 მილიარდი იხარჯება იმაში, რომ მთელი ეს თურქეთში არსებული ეს ინფრასტრუქტურა გადაიწყოს ისე, რომ თურქეთის მომავალი თლიანი შიდა პროდუქტი 1 ტრილიონიდან გახდეს 2 ტრილიონამდე. ანუ თურქეთი შევიდეს მაღალი შემოსავლების კონე ქვეყნებს შორის. და ანუ ის მოიცავს, როგორც ვთქვათ, ახალი აეროპორტის შენებლობას სტამბულში, რომელიც სიდიდით ერთ-ერთი პირველი იქნება და 200 მილიონი კიდე ადიდებენ. ანუ ეს იქნება ანუ ყველაზე დიდი ტერმინალის კონე, ანუ ყველაზე დიდი ერთ-ერთი ყველაზე დიდი ტერმინალის კონე აეროპორტი, რომელიც მომსახურება 200 მილიონ გზავს. გარდა ამისა, თქვა და ახალი გზების შენებლობა იწყება, რომელშიც ასევე რამდენიმე მილიარდი იხარჯება. საკმაოდ საინტერესო ერთი პროექტი კეთდება, ეს არის სტამბულის არხი, რომელიც იქნება ბოსფორის არხის პარალელური და მას გაუწევს კონკურენციას. ეს მნიშვნელოვანია, იმით რომ ლოზანის ხელშეკრულების მიხედვით, ანუ აქ თურქეთს არ აქვს უფლება აქედან, ანუ ბოსფორის არხიდან რაღაც თანხები, შემოსავლები მიიღოს და აქედან უკვე მიიღებს. გამომდინარე იქიდან, რომ ბოსფორის არხი საკმაოდ გადატვირთულია, ეს სტამბულის ახალი არხის შენებლობა ძალიან კარგი შესაძლებლობა იქნება თურქეთისთვის ახალი შემოსავლების მისაღებად. საინტერესოა ისიც, რომ სტამბულს აპირებენ ასევე სტამბულში ახალი საფინანსო ასე ვთქვათ, ანუ ახალი საფინანსო ბირჟის მოწყობას, რომელიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი უნდა იყოს მათი გათვლებით სოფლიოში და ჩვენც ვაკეთებთ რიკოძე იმას გვირაბებს და გზას. Ну, მოკლედ
ეს რიკოცის გზად და იმასთან მონაგონია რაღაც კეთილი. ანუ ბევრი პროექტი ასევე სამხედრო სფეროში ახალი თქვა შეიარაღების შემოტანო რომელიც თურქეთში იქნება წარმოებული იგივე FTX-ი რომელიც იქნება მეხუთე თაობის ახალი საფრენი აპარატი რომელიცაც უნდა ჩაანაცვლონ არც მეტი არც ნაკლები F-16. მოკლედ თურქეთთან ჯობია ვიმეგობრეთ, ხო? კი, ჯობია ვიმეგობრეთ. არა, მეც ასე ატომური რეაქტორების შენებლობა და ნუ მოკლედ აკუიო და კიდე მეორე იმას იაპონელები არ შენებენ. კი, ამ შემთხვევაში რუსები თავაზობენ ორივეში, რომ ანუ მოდი ჩვენ ვითანამშრომლოთ, ჩვენ აგიშენებთ, მაგრამ არა, მეორე იაპონელებისა და თან როგორ პრინციპში მაქვს კონტაქტები თურქოლოგებთან რუსეთიდან და ესენი ამბობენ, რომ რუსეთისთვის მოგება თითქმის არაფერი არა, პოლიტიკური მოგებებზე შეიძლება საუბარი, მაგრამ ეკონომიკური მოგება პირიქით თურქეთისთვის არის უზარმაზარი და რუსები. ხო, აი ძალიან ცდილობს ახლა თურქეთი რაღაცნაირად გახდეს ენერგო დამოუკიდებელი და ამის ერთ-ერთი ის არის, ესე ვთქვათ, პატარა ჯაჭვის რგოლები არის ეს ორი. და ანუ აი ამ ინფრასტრუქტურის ერთ-ერთი მთავარი, ანუ არსი რის გამოც აკეთებენ, ესენი არის ანუ თურქები, ეს არის რომ კიდევ უფრო მეტად გახდეს თურქეთის როგორც სატრანზიტო ქვეყნის ფუნქცია კიდევ უფრო მეტად დატვირთული და მეტი მნიშვნელობა შეიძინოს ამ ქვეყანამ. აა თქვენ თქვით რომ ესა ძალიან ცდილობს და მართლა ცდილობს, წვალობს რამდენი ხანი რომ გახდეს ენერგო დამოუკიდებელი არა და ადრე რა მარტივი იყო, აგერ კირკი აიხედა დამოუკიდებელი გახდი. კი, სხვათა შორის ლოზანის ხელშეკრულებაში არის ისევე ჩაწერილი რომ თურქეთს არ აქვს უფლება ნატო ბრეწვის და ზუსტად კი კირკუკი ჭირდება მას და სხვადასხვა ესეთი საინტერესო ახალმე თვალის მიდევნება ესე თქვა სოციალურ ქსელებში ნაციონალისტური საიტების და თქვა გვერდების ასევე Facebook-ს Twitter-ზე არა მარტო თურქები ზოგადად თუ ხანდახან თუ გინდა რომ გაიგო რას ფიქროს ამ ქვეყანაში გულახდილად მისი ხელისუფლება და ხალხი ხშირად აი ესეთ გვერდებს უნდა მიადევნო თვალი და ნახავ ანუ მათ ამბიციების შესახებ და აი გვერდებზე დაკერვებით და არა მარტო ამ გვერდებზე ხშირად ეს აფრინი თავის კირკუკით და მოსულით თურქეთს ანუ კირკუკი გასაგებია, მაგრამ აფრინი რა შეჭirdება ვერ გავიგე. ანუ ამ შემთხვევაში ანუ კი, მაგრამ ანუ ამ რუკებზე მაქვს აქ უბრალოდ საუბარი, ანუ რუკებში მოიაზრება ეს ტერიტორიები. ეს სამწუხარო ჩვენი დრო ამოეწუროთ, ძალიან საინტერესო საუბარი იყო და დიდი მადლობა ამ საინტერესო საუბრისთვის. იმედი მაქვს რომ სულ მალე გავაგზავნებ მით უმეტეს რო წინ არის არჩევნები. კი, 24-ში. ჩვენ მაყურებელს მინდა ვთქვა, კი, მესმის რომ ჩვენ გვაქვს სულ გადახრა აქეთკენ. საერთაშორისო მიმოხილვა ქვია გადაცემას, მაგრამ გადახრა გვაქვს ახლო აღმოსავლეთზე და დიდი ძირითადი აქცენტები ახლო აღმოსავლეთზე ვაკეთებთ და პოსტსაბჭოურ სივრცეზე სამხრეთ კავკასიაზე და მე მგონი ეს გამართლებული არის. იქიდან გამომდინარე რომ ჩვენ ცხოვრობთ ამ რეგიონზე და ევროპაში და შტატებში რაც ხდება. ჩვენურად იცით თქვენი სადაც ახალი ამბებიდან და გავიგოთ ის პროცესები რომელიც ხდება ჩვენ ირგვლივ, ეს არის ესეთი რა საინტერესო და მნიშვნელოვანი ამოცანა. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მადლობა თქვენ. დიდი მადლობა რომ იყავით დღეს ჩვენთან, კარგად ზრდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე. ჩამოტვირთე აპლიკაცია StarVision. უყურე, უსმინე, წაიკითხე.